ჭყეპში წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიის აღდგენა, რომელიც სავარაუდოდ მე-6-7 საუკუნეებისაა უკვე დაიწყო. Კირქვით აშენებული ტაძარი დროთა განმავლობაში ეტაპობრივად ინგრეოდა და ჩვენამდე მან მცირე ნანგრევების სახით მოაღწია. ეკლესიის აღდგენის სურვილი იქ მაცხოვრებლებს დიდი ხნის მანძილზე განხორციელებელი ჰქონდათ. თუმცა მამა ნიკოლოზ ქათამაძის მონდომებით საქართველოს კათოლიკოს პატრიარქისა და ტყიბულისა და თერჯოლის მიტროპოლიტის ლოცვაკურთხევით ტაძრის მშენებლობა ზაფხულზე დაიწყო. Ორსე ხამიდები გამოვა, დავიწყეთ ისევ ამ მის დამთავრებას და წელს ფიქრობ ძალიანად გადახურვას ამ ტაძრისას, მათა კიდევ არ დაანგრიოს და არ გააფუჭოს წვიმამ და წყალმა და თითება უფას და აი სრულიად მრევლის ეს მცირე რიცხოვანი მრევლისა და ხალხის მეუხებით ახმარებით მრავალი აი ტყიბულიდანაც დაგვეხმარვენ თვითონ თეატრის თანამშრომლებმა იქ თვითონ აი იქ სხვა მაცხოვრებლებმა ქუთაი ალი კუბლაშვილი დაგვეხმარა მაგის ამ ხალხისთან მოძებნით და ქუთაისიდან კიდევ არიან ისეთი პიროვნებები რომელიც მოგვეხმარდნენ საერთოდ არ არიან ზოგიერთი აქ ნამყოფი და არც იციან ეს ტაძარი სად არსებობს და ესეთი ხალხი გამოჩნდა რომ უმაც მოგვეხმარენ ამ კაკეთილ საქმეში და დაგვეხმარენ და ეს ტაძარი ასე ვთქვათ ამდგომარეობაშია ჯერჯერობით და მადლობა უნდა მოუხადო ყველას დახმარებისათვის და მე ერთი თხოვნა იქნება რომ აი ყველამ ოგრებებმა უნდა მოგზანდეს და მოილოცოს ეს ტაძარი და ნახოს როგორ შეიძლება დაცემიდან აღდგომამდე მივიდეთ და ავაშიროთ ტაძარი. საფუძვლამდე დანგრეული ტაძრის მშენებლობაში სპეციალისტებთან ერთად მამა ნიკოლოზი და სოფლის მოსახლეობაც აქტიურად ჩაება. ეკლესიის აღდგენისათვის საჭირო სახსრები მრევლმა გაიღო. კეთილი ადამიანების მიერ გაღებული შემოწირულობებით სამშენებლო მასალების შეძენა მოხდა. ამ დროისათვის ტაძრის მშენებლობა უკვე დასრულების სტადიაშია. წლის ბოლომდე ეკლესიის გადახურვაც იგეგმება. ტაძარში ხშირად დავდიოდი, რომ უფრო დაგვეხმარო როგორმე ავაშენოთ და ჩვენ დაიღვლათ მამა ნიკოლოზი მოგვევლინა მფარველად, რომ უთხარი მამა ვაასია ჩემი სახლის წინ, აგერ ცხოვრობ მე და დანგრეული წმინდა გიორგის ტაძრის ნანგრევებია და გთხოვს უფალი, რომ ეს აღსდგეს. გვინდა და უიმ ასეთოა გამოვიდა ნახა, მერე ჩემობის გადააღებია სურათები, წავიდა თბილისში, რამოდენიმეჯერ ჩავიდა და პროექტი გაგვიკეთა. ნამდვილად მნიშვნელოვანი იყო ეს ჩვენი იმისთვის, უბნისთვის, სოფლისთვის და მაიც უფლის დახმარებით ვაშენებ, ჩემი ბიჭი აშენებს ამას და რაიც ძალიან გვიხარია. ძალიან გვიხარია. აღდგენა ძალიან კარგია. არავინ არ არის ძირითადად შოუთ სოფლის ახალგაზრდების ბიჭები და ამდენჯერმე ხელი დაგვიტვირთეს ეს ჩვენი ხელი დატვირთული ხო არის. შევიგრიბებით ასე გვიხარია. ძალიან კარგი. სულმალე ჭყეპის წმინდა გიორგის სახელობის აღდგენილ ტაძარში საუკუნეების შემდეგ წირვალოცვა კვლავ განახლდება.